მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვეცდებით წარგიდგინოთ რუსეთ-უკრაინის ომი და გავაანალიზოთ დეტალებში ამ კონფლიქტის მიზეზები. 1991 წელს უკრაინის დამოუკიდებლობის შემდეგ უკრაინას ახალი საგარეო პოლიტიკური მიზანი აქვს: ჩამოშორდეს რუსეთს და აიღოს კურსი ევროპისკენ და ნატოსკენ. Თუმცა უკრაინის მიერ ეს არჩეული საგარეო პოლიტიკა ნატოსთან და ევროპასთან დაახლოებასთან დაკავშირებით და რუსეთთან დისტანცირების სურვილი არ შედის კრემლის გეგმის მიმართულებით. Ამას ემატება სხვა უთანხმოებები, როგორიცაა უკრაინის ეკონომიკური დამოკიდებულება რუსეთზე, რუსების და რუსულ ენოვანი უკრაინელი მოსახლეობის საკითხი, მაგრამ ასევე რუსეთის მიერ უკრაინის დამოუკიდებლობის რთულად აღიარება და ბოლოს ყირიმის საკითხი, რომელიც ასევე მგრძნობიარე თემაა რუსეთისთვის და უკრაინელებისთვის. 1991 წლიდან ეს ყველა საკითხი ქმნის ძლიერ დაძაბულობას კიევსა და მოსკოვს შორის. Სწორედ ამ კონტექსტში ჩვენ შევეცდებით გავაანალიზოთ ამ ორი ქვეყნის ურთიერთობები ომამდე და განვიხილოთ ყველა ეს საკითხი, რათა უკეთ გავიგოთ მიმდინარე კონფლიქტი და უპასუხოთ ყველაზე მნიშვნელოვან კითხვას: რატომ დაიწყო ომი უკრაინასა და რუსეთს შორის? რა იყო მიზეზი იმისა, რომ ვლადიმერ პუტინის რუსეთმა გადაწყვიტა უკრაინის ტერიტორიაზე შეჭრა? დავიწყოთ უკრაინით, რადგან რუსეთზე ჩვენ უკვე გვაქვს გაკეთებული ვიდეო და რომელიც შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს არხზე. Ამ რუკაზე, რომელსაც ახლა უყურებთ, თქვენ ხედავთ უკრაინას 2014 წლამდე. უკრაინა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანაა. მისი ფართობი შეადგენს 600.000 კვადრატულ კილომეტრზე მეტს და ყველაზე დიდი ქვეყანაა იმათ შორის, რომლებიც მთლიანად ევროპაში მდებარეობენ. უკრაინის მოსაზღვრე ქვეყნებია: მოლდოვა, რუმინეთი, უნგრეთი, სლოვაკეთი და პოლონეთი. მოგახსენებთ, რომ მოლდოვა არ არის ევროკავშირის წევრი. უკრაინას ასევე ესაზღვრება ბელარუსი და რუსეთი, რომლებიც ასევე არ შედიან ევროკავშირის გაერთიანებაში. ომამდე ქვეყნის მოსახლეობა შეადგენდა 42 მილიონს, მათ შორის ბევრი რუსულენოვანი მოსახლეობა, როგორც ხედავთ რუკაზე, რომელიც უკრაინას ყოფს ორად: დასავლეთსა, სადაც მოსახლეობის უმეტესობა უკრაინულად ლაპარაკობს, და სამხრეთ-აღმოსავლეთ რეგიონებს შორის, სადაც მოსახლეობა რუსულენოვანი. ეხლა კი მოდით ცოტა დაუბრუნდეთ რუსეთ-უკრაინის ისტორიას. მერვე საუკუნის შუა ხანებში კიევის რუსეთი დაარსდა ვიკინგების, ან როგორც იტყვიან ვარანგიელების მიერ. მეათე საუკუნეში ეს ლაური კიევის რუსეთის სახელმწიფო ითვლებოდა როგორც ერთ-ერთ მთავარ კულტურულ და რელიგიურ ცენტრად ევროპაში. ამ დროს კიევის რუსეთი ყველაზე ძლიერი სახელმწიფოა მთელ ევროპის კონტინენტზე. ამ ოქროს ხანის მრავალი საუკუნის შემდეგ კიევის რუსეთი რჩებოდა რუსების წარმოსახვაში როგორც ერის აკვანი, ან კიდე ერის გული. ეხლა მოდით დაუბრუნდეთ მე-17 საუკუნის შუა ხანებს და ვნახოთ, თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები დღევანდელი უკრაინის ტერიტორიაზე. 1616 წელს უკრაინის ამჟამინდელი ტერიტორია უკვე მრავალი ქვეყნის გავლენის ქვეშ იმყოფებოდა. უკრაინის თითქმის მთელი ტერიტორია ეკუთვნოდა პოლონეთის, გვირგვინისა და ლიტვის დიდ სამთავრობო რესპუბლიკას, ხოლო უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილი შედიოდა რუსეთის და მისი ცარი ბატონობის ქვეშ. სამხრეთში ყირიმის კანაკის ტერიტორია ეკუთვნოდა ოსმალეთის იმპერიას და სადაც დასახლებულები იყვნენ თათრები. მაგრამ არის ერთი ტერიტორია უკრაინის სამხრეთ-დასავლეთში, სადაც ბინადრობდნენ უკრაინელი კაზაკები. პოლონეთის და ლიტვის რესპუბლიკას კაზაკების მართვა უფრო და უფრო უძნელდებოდათ. ზუსტად ამიტომ პოლონელები კაზაკებს ანაწილებდნენ თავის საზღვრებთან იმისთვის, რომ დაეცვათ პოლონეთი და ლიტვა. ამასობაში 1620 წელს კაზაკებმა დაიწყეს კაზაკთა სახელმწიფოს დაარსებასთან დაკავშირებით იდეებზე საუბარი, რაც პოლონეთის და ლიტვის გაერთიანებული სამეფოს გაღიზიანება მოყვა და 1628 წელს გაერთიანებულმა რესპუბლიკამ დაიწყო კაზაკთა ინსტიტუტების დემონტაჟირება და განადგურება, რასაც მოყვა კაზაკების დიდი ნაწილის გაქცევა რუსეთის მხარეს. 1648 წელს ხმელენსკის აჯანყებამ დაასრულა ყველა ურთიერთობა პოლონეთ-ლიტვის რესპუბლიკის და კაზაკებს შორის. ზუსტად ამ კონტექსტში 1644 წელს გაფორმდა პერიასლავის ხელშეკრულება კაზაკებსა და რუსებს შორის. ეს ნიშნავს იმას, რომ რუსეთმა შესთავაზა დახმარება, ამ პირიქით კაზაკებმა სთხოვეს დახმარება, მაგრამ ფაქტია, რომ რუსეთმა მხარი დაუჭირა მეამბოხე კაზაკებს, რასაც მოყვა 1644-1667 წლებში რუსეთის და პოლონეთის ომი, რომელიც დასრულდა რუსეთის გამარჯვებით და პოლონეთის და ლიტვის რესპუბლიკის შეუქცევადი დასუსტებით. შემდეგ მე-18 საუკუნის ბოლოს რუსეთის იმპერიის ხანგრძლივი ბატონობის პერიოდის დაწყებიდან რუსებმა 1783 წელს მოახდინეს ანექსია ყირიმზე და 1795 წელს რუსეთის იმპერატრიცამ ეკატერინე მეორემ ომის გზით დაუბრუნა რუსეთის იმპერიას დასავლეთ უკრაინის ყველა დაკარგული ტერიტორიები.
Ubralot contextistvis, rom gaxsenot Ukrainis teritoria Rusetis imperiistvis zalian mnishnelovani iqo, imitom rom Ukrainis teritoria mdidaria tavisi shavi mitsaniadagit. Sadats khorblis moqvana upro martivia, magram aseve Ukrainis teritoriis aghmosavletshi da zustebi rom iqo Donbasis teritoriaze, daiqo khvanakhshiris tsarmoeba da zalian male is xteba Rusetis imperiis ert-ert industriul da strategiul regionat. Februarul revoluției din Rusetii imperii s-a schițat cum de câte străzile de la Ucraina pierdul a dmoi povadam auki de bloba. Ucrainii pierduli parlamentul anu rada tau pieris pierda bolșevic epsrata camoiz xade binet Ucrainii sahalxo republica. Ucrainele bistuș eștam auki de bloba zalian xan mule aghmoțuda. Ata străz os daur cels itelma armiam tai protit cmișm teli cu ganada Ucraina șeuerte Rusetii sabjota caușirs. Magram Ucrainii tăsăule teritoria tai o ruminetis Cehoslovacia este Polonez șoris. Შემდეგ სტალინის მიერ მიწისძულებითი კოლექტივიზაციის პროცესის წამოწყებამ გამოიწვია გლეხების წინააღმდეგობა. მოგახსენებთ, რომ კოლექტივიზაცია აგრარული ფორმაა, რომლის მიზანი იყო კერძო საკუთრების ლიკვიდაცია და კოლექტიური მეურნეობის შექმნა. 1931-1933 წლები აღინიშნებოდა შიმშილით, რომელიც ორკესტრირებული იყო სტალინის მიერ გლეხებისა და ნაციონალიზმის დასაშლელად, და რის შედეგადაც 6-დან 8 მილიონამდე ადამიანი დაიღუპა. ეს ტრაგიკული ეპიზოდი დიდი ხნის განმავლობაში რჩებოდა საბჭოთა კავშირის მთავარ თემად. 1939-1944 წლებში იოსებ სტალინის საბჭოთა კავშირმა უკრაინას გაუფართოვა ტერიტორიები აღმოსავლეთისკენ და მიუერთა იმ დროინდელ უკრაინის საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკას რამდენიმე ტერიტორიები, რომლებიც მანამდე ეკუთვნოდათ რუმინეთს, იმ დროინდელ ჩეხოსლოვაკიას და პოლონეთს. Შემდეგ 1944 წელს ნიკიტა ხრუშოვმა ყირიმი გადასცა უკრაინას. იმ პერიოდში უკრაინა იყო ერთ-ერთი ყველაზე დასახლებული რესპუბლიკა საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებს შორის, რა თქმა უნდა რუსეთის შემდეგ. ომის შემდეგ უკრაინამ ცენტრალური ადგილი დაიკავა საბჭოთა კავშირის ეკონომიკის განვითარებაში. უკრაინის ტერიტორიაზე იწარმოებოდა საბჭოთა სოფლის მეურნეობის პროდუქციის მეოთხედი. ამას ემატებოდა რკინის მადნის პროდუქცია, სპილენძის და დონბასის ქვანახშირის წარმოება. 1991 წელს საბჭოთა კავშირი დაინგრა. უკრაინა კვლავ დამოუკიდებელი გახდა და რაც რუსებისთვის რთულად მისაღებია უკრაინის ეს დამოუკიდებლობა. მით უმეტეს, რომ უკრაინას ჰქონდა სურვილი, რომ ეთამაშა ორივე ფრონტზე და მოქცეულიყო ორ სამყაროს შორის. თავიდან უკრაინას სურდა დასავლეთთან, ანუ ევროპასთან დაახლოება, იმიტომ რომ ევროპა წარმოადგენდა ახალ ეკონომიკურ შესაძლებლობებს. მაგრამ ამავდროულად უკრაინა მაინც რჩებოდა ფესვგადმული პოსტსაბჭოთა სივრცეში. ზუსტად ამ კონტექსტში ჩვენ ნახავთ პირველად დამოუკიდებელი უკრაინის და რუსეთის ურთიერთობებს. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რუსეთში უკრაინის დამოუკიდებლობა რთულად მისაღებია და ამის მთავარი მიზეზი არის ის, რომ ბევრი რუსისთვის უკრაინელები ქმნიან არა ერთ გაერთიანებულ დამოუკიდებელ ერს, არამედ რუსი ერის კომპონენტს, ანუ ერთი და იგივე კოლექტიური ერთეულის ნაწილს, რომელთანაც ისინი 1000 წელზე მეტ ისტორიას იზიარებენ. რუსებისთვის უკრაინული ენა არ არის უკრაინული ერის ენა, არამედ რეგიონალური დიალექტი, რადგან როგორც უკვე ნახეთ, უკრაინის ტერიტორია 10 საუკუნის განმავლობაში რუსეთის განუყოფელი ნაწილი იყო. ზუსტად ამიტომ რუსებს ვერ წარმოუდგენიათ, რომ უკრაინა შეიძლება ჩამოშორდეს და გამოიყოს რუსეთს. დავამატოთ, რომ მოსახლეობის 80% დარწმუნებულია იმაში, რომ უკრაინის გარეშე დიდ რუსეთზე საუბარი კი ვერ იქნება, არამედ ნამდვილი ისტორიული რუსეთი ვერ იარსებებს უკრაინის გარეშე. რუსებისთვის უკრაინის დამოუკიდებლობა ასევე განიხილება როგორც ღალატი, რადგან 1644 წელს უკრაინა მხოლოდ პატარა ნაკლებად დასახლებული სივრცე იყო. რუსები თვლიან, რომ თუ უკრაინის ტერიტორია და მოსახლეობა გაიზარდა, ეს ყველაფერი რუსული ძალისხმევის დამსახურებაა. ზუსტად ამ მიზეზების გამო რუსებს უჭირთ შეეგუონ იმ აზრს, რომ უკრაინა შეიძლება გახდეს უცხო ქვეყანა. თუ უკრაინის ეს დამოუკიდებლობა რჩება რთულად მისაღები ბევრი რუსისთვის, იგივენაირი ხედვა აქვთ ყირიმის საკითხთან დაკავშირებითაც, რომლის დაკარგვაც ნამდვილ ამპუტაციად არის მიჩნეული რუსებისთვის. საბჭოთა კავშირის დაცემის პერიოდში ყირიმი ერთადერთი უკრაინული რეგიონი იყო, რომელიც ძირითადად ეთნიკური რუსებით იყო დასახლებული. 1989 წელს საბჭოთა აღწერის დროს რუსები წარმოადგენდნენ მთლიანი მოსახლეობის 75%, უკრაინელების 26%-ან შედარებით. როგორც უკვე ნახეთ, 1944 წელს პერიასლავის რუსეთ-უკრაინის ალიანსის 300 წლის აღსანიშნავად, რუსებმა ყირიმი გადასცეს იმ დროინდელ საბჭოთა კავშირის უკრაინის ტერიტორიას. მაგრამ სინამდვილეში ეს არაფერს ცვლიდა, რადგან უკრაინის
Ucraina, როგორც სხვა საბჭოთა კავშირის ქვეყნები, ექვემდებარებოდნენ რუსეთს და ყველა გადაწყვეტილებას იღებდა მოსკოვის კრემლი. Სხვა მხრივ, როდესაც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ და რუსეთ-უკრაინის ტერიტორიების გაყოფის პროცესის წამოწყების პერიოდში, ეს ადმინისტრაციული საზღვრები საერთაშორისო საზღვრებად იქცა. 1994 წლის ყირიმის გადაცემამ სულ სხვა მნიშვნელობა მიიღო, რამაც გამოიწვია სერიოზული რეგიონალური და ღრმა დიპლომატიური დაძაბულობა კიევსა და მოსკოვს შორის. Თუ ამ ტერიტორიების დაკარგვა რუსეთში ძალიან სენსიტიური თემაა, ეს იმიტომ, რომ ყირიმი ასევე სიმბოლური რეგიონია ტურისტული თვალსაზრისით. მე-19 საუკუნეში ყირიმის ნახევარკუნძული რუსეთის იმპერიის ოჯახის საზაფხულო დასასვენებელ ადგილად იქცა. ალექსანდრე პირველმა, ალექსანდრე მეორემ და ნიკოლოზ მეორემმა ააგეს რამდენიმე რუსული სასახლე იალტის გარშემო და კუნძული აქციეს პოპულარულ საზაფხულო კურორტად რუსი თავადაზნაურებისთვის და რუსი ინტელიგენციისთვის. Царистული ელიტის საყვარელი ადგილი ყირიმის საბჭოთა კავშირის დროსაც ერთ-ერთ მნიშვნელოვან ადგილს იკავებდა, რომელიც ასევე მასობრივი ტურიზმის სიმბოლოდ იქცა თავისი დასასვენებელი ბანაკების და სანატორიუმების აშენებით. Севастополис საბჭოთა შავი ზღვის ფლოტის ბედზე დავა უკრაინას და რუსეთს შორის კიდევ უფრო მეტ სირთულეებს მატებს ორ ქვეყანას შორის. 1992 წელს იანვარში ბორის ელცინმა განაცხადა, რომ სევასტოპოლი რუსების მიერ აშენებული ფლოტია და ის იყო, არის და დარჩება რუსების. 1992 წლიდან 1995 წლამდე სევასტოპოლის ფლოტის პრობლემების გადასაჭრელად ორგანიზებულმა მრავალრიცხოვან მოლაპარაკებებმა ვერ გამოიწვია დიდი ცვლილებები. ბოლოს 1997 წლის მაისში ორმა ქვეყანამ საბოლოოდ მოაწერა ხელი სამ მთავარ შეთანხმებას და სადაც ნათქვამი იყო, რომ ორი ქვეყანა ისარგებლებს სევასტოპოლის ფლოტით 2017 წლამდე. 2010 წელს უკრაინელებმა ამჯერად პრო-რუსი ვიქტორ იანუკოვიჩი აირჩიეს პრეზიდენტად. ის რუსეთთან ახლოსაა, მაგრამ ისიც იცის, რომ უკრაინის მოსახლეობას ევროკავშირთანაც უნდა დაახლოება და ამიტომ იანუკოვიჩს მიზნად ესახება ამ ორ სამყაროს შორის ბალანსის დამყარება. 2013 წლის ნოემბერში უკრაინის პრეზიდენტი უარს ამბობს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელის მოწერაზე და აცხადებს, რომ მას სურს რუსეთთან ეკონომიკური თანამშრომლობის გაძლიერება, იმიტომ რომ პუტინის რუსეთსაც აქვს წარდგენილი თავისი შეთავაზება მაგიდაზე და რომელიც იანუკოვიჩისთვის საკმაოდ მომგებიანი იყო. ეს ხელშეკრულება წარმოადგენდა $15 მილიარდის სესხს, გაზის ფასების 13%-ის შემცირებას და ნაფტოგაზის ვალების გაუქმებას. მოგახსენებთ, რომ ნაფტოგაზი არის უკრაინული სახელმწიფო კომპანია, რომელიც ყიდულობს გაზს რუსული კომპანიისგან, ანუ გაზპრომისგან. იანუკოვიჩი უარს არ ამბობს რუსეთის შემოთავაზებაზე, რადგან ის წარმოადგენს უკრაინის საგარეო ვაჭრობის 30%-ს. და სწორედ ამ დროს, როდესაც უკრაინის პრეზიდენტმა საბოლოოდ მიიღო გადაწყვეტილება და ხელი მოაწერა რუსეთის შეთანხმებას, უკრაინის მოსახლეობის დიდმა ნაწილმა დაგმო ეს გადაწყვეტილება. ამას მოყვა უკრაინის დასავლეთიდან პროევროპული მოსახლეობის ფართო მასშტაბიანი მიტინგები კიევის დამოუკიდებლობის მოედანზე, ანუ მაიდანზე. ეს ფართო მასშტაბიანი მიტინგების დემონსტრაციის ციკლი სწრაფად გავრცელდა მთელ ქვეყანაში, რამაც გამოიწვია ორად გაყოფილი ქვეყანა: პროევროპელები დასავლეთ მხარეს და პრორუსები აღმოსავლეთ მხარეს. საბოლოოდ ვითარება ისე შეიცვალა, რომ იანუკოვიჩი 2014 წლის 21 თებერვალს იძულებული გახდა კიევიდან გაქცეულიყო რუსეთში და მეორე დღესვე უკრაინის პარლამენტმა თანამდებობიდან გაანთავისუფლა ყოფილი პრეზიდენტი. ეს ანტიმაიდანის დემონსტრანტები აპროტესტებდნენ რევოლუციას, რომელსაც ისინი სახელმწიფო გადატრიალებად თვლიან და ითხოვენ იანუკოვიჩის დაბრუნებას და რუსეთთან დაახლოვებას. ისინი ძირითადად ხვდებიან აღმოსავლეთში და სამხრეთ-აღმოსავლეთში, როგორც ხედავთ რუკაზე. ჩვენ უკვე განვიხილეთ შესავალში, რომ ამ რეგიონებში რუსულენოვანი მოსახლეობა სახლობს. ფაქტობრივად ესენი არიან ანტიმაიდანის პროტესტანტები და რასაც მოყვება უამრავი შეტაკება მანიფესტანტებს შორის. ამ მოვლენების საპასუხოდ ვლადიმერ პუტინის რუსეთმა მოახდინა ჩარევა ყირიმზე და ზუსტები რომ ვიყო 11 მარტს ყირიმის უმაღლესმა და სევასტოპოლის სამოქალაქო საბჭომ ერთობლივი რეზოლუცია მიიღეს და ყირიმის დამოუკიდებლობა გამოაცხადეს. 16 მარტს სეპარატისტების ორგანიზებით რეფერენდუმი ჩატარდა, რომლის შედეგები გაერო ევროკავშირმა და მათ შორის საქართველომ არალეგიტიმურად ცნეს. 2014 წლის 18 მარტს ვლადიმერ პუტინმა ყირიმის რესპუბლიკის აღიარებასთან დაკავშირებით ბრძანებას მოაწერა ხელი. შედეგად ანექსირებული ყირიმის სევასტოპოლთან ერთად რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში შევიდა. ამ ანექსიით ვლადიმერ პუტინის რუსეთი ასევე იმედოვნებს შავი ზღვის გაკონტროლებას და კონფლიქტის შემთხვევაში შორი მანძილის რაკეტების განთავსებას, რომლებიც შეძლებენ ინგლისამდეც კი მიაღწიან. რუსეთი ყირიმზე პრეტენზიას აცხადებს არამხოლოდ იმიტომ, რომ ყირიმი რუსებით არის დასახლებული, არამედ იმიტომაც, რომ სევასტოპოლი რუსეთისთვის მთავარი ისტორიული საზღვაო პორტია და თვით რუსეთის საზოგადოების თითქმის 98%-ისთვის ყირიმი ყოველთვის განიხილებოდა როგორც ანომალია. უფრო მეტიც, რუსები მიიჩნევენ, რომ ყირიმი
კერიმი რუსეთის შემადგენლობაში უნდა ყოფილიყო ყოველთვის და მისი გადაცემა უკრაინის საბჭოთა რესპუბლიკისთვის 1954 წელს იყო შეცდომა. ერიმის რუსეთთან შეერთების და რამდენიმე თვიანი ომის შემდეგ დონეცკის სახალხო რესპუბლიკამ თვით დამოუკიდებლობა გამოაცხადა და ამას შემდეგ მოყვა ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკის გამოცხადებაც. ამ სეპარატისტებს მატერიალურ და ფინანსურ დახმარებას მოსკოვი უჭერდა. კონფლიქტის მოგვარების მიზნად პირველი სამშვიდობო შეთანხმება გაფორმდა მინსკში, ანუ ბელარუსიაში 2014 წელს სექტემბერში და რომელიც ითვალისწინებდა დაუყოვნებლივ ცეცხლის შეწყვეტას და დონეცკის და ლუგანსკის დროებით ავტონომიური ოლქის სტატუსის მიცემას. შემდგომ ამ შეთანხმებას მოყვა მეორე შეთანხმება 2015 წელს თებერვალში. ეს არის მინსკის მეორე შეთანხმება, რომლის მიზანი ასევე იყო ცეცხლის შეწყვეტა. მაგრამ ეს ხელშეკრულებაც მკვდარ დოკუმენტად დარჩა და რუსეთის თქმით ეს შეთანხმებები არ შესრულდა ევროპელების და უკრაინის ხელისუფლების მიერ. რადგან გაეროს შეფასებით კონფლიქტის დაწყებიდან დაღუპულთა საერთო რაოდენობა 15000 აჭარბებს. აქედან 95% რუსულ ენოვანი მოსახლეობა და ვინც უფრო რუსეთს უჭერდა მხარს. კიევისთვის ამ რეგიონების დაკარგვა დიდ საფრთხეს უჩენს. პირველ რიგში იმიტომ, რომ დონბასის ტერიტორიაზე დაახლოებით 5 მილიონი ადამიანი სახლობს, ანუ უკრაინის მოსახლეობის თითქმის მეათედი. მეორე მომენტია ის, რომ დონბასის ტერიტორია ყველაზე მდიდარი და ინდუსტრიული რეგიონია მთელ ქვეყანაში. ხოლო რუსეთი მიიჩნევს, რომ ამ რეგიონების მთელი სიმდიდრე ყოველთვის რუსეთისგან იყო დაფინანსებული, რადგან რუსების გადმოსახედიდან ეს რეგიონები მუდამ რუსეთის შემადგენლობაში შედიოდა. მიუხედავად ყირიმის, დონეცკის და ლუგანსკის საკითხის გარდა უკრაინის დამოუკიდებლობა იყო და არის მგრძნობიარე თემა რუსეთში. მაგრამ ასევე უკრაინის საგარეო პოლიტიკურმა ორიენტაციამ, ნატოსთან და ევროპასთან დაახლოებამ ასევე არანაკლებ გამოიწვია ღრმა დიპლომატიური დაძაბულობა ორ ქვეყანას შორის და რასაც ჩვენ განვიხილავთ მეორე ეპიზოდში. მადლობა, რომ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე.